დღეს ჩვენთან სტუმრად არიან უკრაინის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებიც დაკავებულნი არიან ადამიანის უფლებათა დაცვით. საქმე იმაშია, რომ უკრაინაში დღეს მიმდინარეობს სამოქალაქო დაპირისპირება, თითქმის სამოქალაქო ომი. ის, რაც საქართველომ უკვე გადაიტანა და უკრაინის მოსახლეობის უდიდესი ნაწილის უფლებები ირღვევა. როდესაც ზარბაზნები ქუხან, მაშინ მუზების დუმან, ეს ცნობილი გამოთქმა არის, ზუსტად ეს პროცესები მიმდინარეობს ახლა უკრაინაში და მათი საქართველოში ჩამოსვლის მიზანი გახლავთ თანამშრომლობა ჩვენსა და ამ სამართალდამცავ უფლებადამცველ ორგანიზაციებს შორის. მათ პირველივე შეხვედრაზე განაცხადეს, რომ ისინი წინააღმდეგნი არიან, რომ უკრაინაში იყოს ოლიგარქიული მართველობა, რაც დღეს ხდება მათი აზრით უკრაინაში. ისე რომ ჩვენ როგორც მემარცხენე ძალების წარმომადგენლები, ჩვენი და მათი აზრი ემთხვევა. ჩვენ წინააღმდეგნი ვართ, რომ საქართველოში რომელიმე ოლიგარქიული ძალა მართველობდეს. საქართველოში უნდა იყოს სახალხო მართველობა, კოლექტიური მართველობა და ასევე უკრაინაში, ჩვენს მოძმე ქვეყანაშიც, ჩვენ დაინტერესებული ვართ, რომ იყოს სიმშვიდე და იყოს კანონის უზენაესობა. და აი ჩამოსვლის მიზანით რო ვითხრათ, უფრო მეტად რაიმე სხვა სფეროებში ხო არ ხდება თქვენთან თანამშრომლობა, მათი ან აზრების გაცვლის გარდა კიდევ რა იქნება ამ შეხვედრა? რამდენი დღით არიან თქვენ? ხო, ისინი არიან რამოდენიმე დღით, 4-5 დღით დარჩებიან კიდევ და თანამშრომლობის სფერო არის უზარმაზარი, არა მარტო სამართალდაცვითი, არამედ პოლიტიკური თანამშრომლობაც შეიძლება. მართალია, არასამთავრობო ორგანიზაციები არიან ჩამოსული სტუმრები, არასამთავრობო წარმომადგენლები, მაგრამ მათ აქვს გააჩნიათ პოლიტიკური შეხედულებებიც და ზუსტად აი ეს მემარცხენე მიმართულების და მემარცხენე სოციალისტური შეხედულებების არასამთავრობო ორგანიზაციები არიან და ზუსტად ამიტომ ამოგვირჩიეს ჩვენ მემარცხენე ალიანსი და დღეს ჩვენ მათი მასპინძლები ვართ. მადლობა.